ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პროკურატურას მიმართავს საკითხი შეპესი აჭარ განათების მიერ მოგებულ ტენდერს ეხება, რომლის მიხედვითაც კომპანიამ 29 მილიონი ლარი ქალაქში გარე განათების მოწყობისთვის უნდა დახარჯოს. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, რომ ტენდერში გამარჯვებული შეპესის ხელმძღვანელი არჩილ ჩიქოვანის კლასელი და მასთან დაახლოებული პირია. ოპოზიციის მტკიცებით ქალაქის მერმა ირაკლი თოფურიძის ოჯახს ტენდერი კორუფციული გზით მოაგებინა. ბათუმის მერიაში ჯერჯერობით საპასუხო კომენტარი არ გაკეთებულა. Სამწუხაროდ ქალაქის მერმა, ეგრეთ წოდებულმა მერმა, ეს არ მოისმინა, თავის კლასეს, თავის მეგობარს უკვე, რომელიც შემოიკედლა მან მასთან, გაუფორმა ეს ხელშეკრულება, აჭარ განათებაზე მაქვს საუბარი და 29 მილიონი ლარი გაურკვეველ ვითარებაში უნდა დაიხარჯოს ბათუმელების ფული.